ახალ კიდღის სხვა მთავარი თემები: ჯეიმს აპატურაი თბილისში, ნატოს გენერალური მდივნის წარმომადგენელი სამხრეთ კავკასიაში ოფიციალურ შეხვედრებს იწყებს ამ წუთებში, აპატურაი ვიცე-პრემიერ გიორგი ბარამიძესთან ერთად ნატოს კვირეულს ხსნის. ოფიციალური ცერემონიის შემდეგ ალიანსის გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი სამთავრობო სტრუქტურების წევრებსა და არასამთავრობო ორგანიზაციებსაც შეხვდება. ამ შეხვედრაზე მისვლას გეგმავენ ექსპერტები, ჟურნალისტები და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები. რა შედეგებით დასრულდა ჩიკაგოში ნატოს სამიტი, ასეთია შეხვედრის მთავარი თემა. ალიანსის კვირეულს ნატოს საინფორმაციო ცენტრი უკვე მეხუთად ატარებს. ღონისძიების ფარგლებში იგეგმება გასვლითი შეხვედრები სამოქალაქო სექტორთან და ეთნიკურ უმცირესობებთან, სპორტული და კულტურული ღონისძიებები, ასევე კონკურსები. აპატურაის ვიზიტი უკვე შეაჯამეს საგარეო საქმეთა სამინისტროში. უწყებაში გამართული ტრადიციული ბრიფინგის ერთ-ერთი მთავარი თემა სწორედ ნატოს გენერალური მდივნის წარმომადგენლის ჩამოსვლა იყო. თორნიკე კვერენჩხილოზე ჩავრთავთ ახლა საგარეო საქმეთა სამინისტროდან პირდაპირ ეთერში. თორნიკე, უფრო კონკრეტულად აპატურაის ვიზიტსა და იმ თემებზე, რომლებზეც სამინისტროში იყო საუბარი. თორნიკე გისმენი. დიახტამთა ერთ-ერთი პირველი, რაზეც ყურადღება გაამახვილა საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ, იყო ჟენევის მოლაპარაკება და ჟენევის მოლაპარაკების მეოცე რაუნდზე ისაუბრა. მან, როგორც ნინო კალანდაძემ აღნიშნა, მიუხედავად იმისა, რომ მოლაპარაკებები უშედეგოდ დასრულდა, აუცილებელია კვლავ გაგრძელდეს მოლაპარაკებები და აღნიშნა, რომ 3 ოქტომბერს კვლავ მორიგი რაუნდი გაიმართება ამ შეხვედრების. ნინო კალანდაძემ ასევე ყურადღება გაამახვილა ცეცხლის შეწყვეტის შესახებ მოლაპარაკებებზე და აღნიშნა, რომ რუსეთი საკუთარ თავზე აღებულ ვალდებულებებს არ ასრულებს და ასევე კალანდაძემ მინისტრის მოადგილემ აღნიშნა კავკასია 2012-ზე რუსული სამხედრო ძალების ძვრებს გააკეთა განცხადება და ისინი განცხადებით მნიშვნელოვანია, რომ ოფიციალურმა ძალებმა რუსეთში განცხადება გააკეთონ, რომ არ იქნება კავკასია 2012-ში არც ერთი ოკუპირებული რეგიონი ჩართული. ერთ-ერთი კიდევ მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც ნინო კალანდაძემ ისაუბრა, იყო ჯეიმს აპატურაის ვიზიტი. მან აღნიშნა, რომ აპატურაის ვიზიტი ძალიან მნიშვნელოვანია და ეს არის ერთგვარი გაგრძელება ჩიკაგოს სამიტის, და შეხვედრის მნიშვნელობაზე და დაგეგმილ ღონისძიებებზეც ისაუბრა. ერთ-ერთი პირველი, როგორც შენ აღნიშნე, გიორგი ბარამიძე შეხვდა აპატურაი. კიდევ ერთი თემა, რომელზეც საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ ყურადღება გაამახვილა, იყო გრიგოლ ვაშაძის დაგეგმილი ვიზიტები უკრაინასა და პოლონეთში და ამ შეხვედრების დეტალებზე გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ აუცილებელია ამ ორ ქვეყანას შორის გაღრმავდეს ურთიერთობები, როგორც ეკონომიკურ, ასევე პოლიტიკურ და სხვა მიმართულებით. ასევე კიდევ ერთი თემა, რომელიც საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ნინო კალანდაძემ დაანონსა, არის 12-13 ივნის ირლანდიის საგარეო უწყების ვიზიტი საქართველოში. ესეც ძირითადი თემები იყო, რაზეც დღეს ორშაბათის ტრადიციულ ბრიფინგზე ნინო კალანდაძემ გაამახვილა ყურადღება თამთა. მადლობა თორნიკე, ეს იყო თორნიკე კორენჩხილოძე საგარეო საქმეთა სამინისტროდან. მან ნინო კალანდაძის ბრიფინგზე გაკეთებული განცხადებები გაგვაცნო.